გადაკეთილი. 2024 წლის 7 აგვისტოს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა საქართველოს პრეზიდენტს ალმე ზურაბიშვილს მიწერა წერილი. ეს არის ოფიციალური წერილი, სადაც ჯო ბაიდენი აღნიშნავს, რომ რუსეთი საქართველოს შემოჭრიდან 16 წლის თავზე ამერიკის შეერთებული შტატები კვლავ მყარად მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს და ასევე მხარს უჭერს ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ივანიშვილის პროპაგანდის ფონზე, რომელიც აგვისტოს ომის დაწყების თარიღს უკავშირდება და სინამდვილეში არის მოღალატეობრივი მცდელობა საკუთარი ქვეყნის ომის დაწყებაში დადანაშაულების. ამ პროპაგანდის ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის წერილი სალომე ზურაბიშვილის მიმართ, სადაც ის მხარდაჭერას უცხადებს ქართულ ხალხს და საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, თარიღდება სწორედ 7 აგვისტოთ. ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ მთელი მსოფლიო პუტინის რუსეთის და მისი ინტერესების გამტარი საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების გარდა ერთ მნიშვნელოვნად თანხმდება, მათ შორის ააგა საერთაშორისო ტრიბუნალის გადაწყვეტილების საფუძველზე, რაც მსოფლიოს ყველაზე მაღალი სამართლებრივი ტრიბუნალია, რომ ომი დაიწყო რუსეთმა, რომ რუსეთი საქართველოს ტერიტორიების ოკუპანტია და ნებისმიერი ალტერნატიული ნარატივის პროპაგანდირება არის საქართველოს ისტორიის რუსულად გადაწერის მცდელობა და შედის მხოლოდ და მხოლოდ პუტინის ინტერესებში. პრეზიდენტი ბაიდენი აღნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკიდურესად იმედგაცრუებულია ივანიშვილის ხელისუფლების მხრიდან რუსული კანონის მიღების გამო, ისევე როგორც ანტიდასავლური პროპაგანდის გამო, რომელსაც ტირაჟირებს ივანიშვილის ხელისუფლება, იმ თავდასხმების გამო, რომელიც პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში გვესმის ქართული ოცნების მხრიდან დასავლეთის წინააღმდეგ. სწორედ რუსული კანონის და ოცნების დასავლეთზე თავდასხმის გამო ამერიკის შეერთებული შტატები, რომელსაც 6.2 მილიარდი დოლარის დახმარება აქვს გამოყოფილი საქართველოს მოქალაქეების საკეთილდღეოდ, ჩვენი მეგობრობის მანძილზე ახლა იძულებულია დახმარების დიდი ნაწილი შეაჩეროს. ასე აღარიბებს ოცნება საქართველოს მოქალაქეებს მაშინ, როდესაც ოცნების ჩინოვნიკები ხალხის გაღარიბების ხარჯზე თავად ყოველდღურად მდიდრდებიან. ივანიშვილის პრორუსული ხელისუფლება ვერ გადაწერს რუსულად საქართველოს უახლეს ისტორიას და ვერც მომავალს წაგვართმევს რუსული კანონის მიღებით, რადგან ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საქართველოს მომავალი ევროპულია. ამის გარანტი არის ქართველი ხალხი, რომელიც დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბერს აირჩევს ევროპას, არა რუსეთს, აირჩევს კეთილდღეობას, არა ივანიშვილის მიერ მოტანილ სიღარიბეს და აირჩევს ერთიანობას და არა იმ დანაწევრებას, რომელსაც ივანიშვილის ხელისუფლება 12 წელია ცდილობს საქართველოს მოქალაქეების ინტერესების წინააღმდეგ. მადლობა. მე მგონი ამაზე ბრიფინგში ვისაუბრე და უჯობესი იქნება, რომ ბრიფინგიდან გამოიყენოთ მასალა თუ წინააღმდეგ იარხეთ. სხვა კითხვები სხვა არ არის სხვა თემებზე. დიახ. მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის წერილიც ნათლად მეტყველებს ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელ პოლიტიკაზე საქართველოს მიმართ, რომ ამერიკა მყარად მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, ისევე როგორც ქართველი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, მაგრამ უკიდურესად იმედგაცრუებულია საქართველოს ხელისუფლების დღევანდელი ანტიდასავლური და ღიად პრორუსული ნაბიჯებით, რაც მათ შორის გამოიხატება რუსული კანონის მიღებით, რომლის გამოც
ამერიკის შეერთებულ შტატებს უწევს თავისი დახმარების უდიდესი ნაწილის შეჩერება, რაც ხატყობს, რომ ივანიშვილის ნაბიჯები კონკრეტულად აღარიბებს ქართულ ხალხს და გვართმევს მილიონობით დოლარის თუ ევროს დაფინანსებას იმ პროექტებზე, რომელიც საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს უნდა მოხმარდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ სენატორი შახინის, რომელიც ძალიან გავლენიანი ამერიკელი სენატორია და საქართველოს დიდი მეგობარია, რომელიც მრავალი წელია ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა ამერიკის შეერთებული შტატების სენატში საქართველოსთან ამერიკის პოლიტიკის საკითხებში, დარწმუნებული ვარ, რომ მისი გზავნილებიც პრაქტიკულად იდენტური იქნება, რადგან ამ შემთხვევაში არსებობს სრული უწყებრივი შეთანხმება ამერიკის შეერთებულ შტატებში კონგრესსა და სენატს თუ აღმასრულებელ ხელისუფლებას პრეზიდენტს და სახელმწიფო დეპარტამენტებს შორის იმაზე, რომ დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება ძირს უთხრის ქართულ დემოკრატიას და ჩვენ ევროატლანტიკურ პერსპექტივას. სადღაც ბაობაბებს, ახლა მოდით რა, მე ბაიდენზე ვისაუბრებ და ბაობაბებზე თუ შეიძლება რომ სხვა მისაუბროს, თუ არ არის პრობლემა. თორმეტი წელია პოლიტიკაში ვარ, თორმეტი წელია ოპოზიციაში ვარ, თორმეტი წელია ხელისუფლებაშია ბიძინა ივანიშვილი და კვლავ გვესმის ერთი და იგივე ყალბ ცრულ ნარატივებზე აგებული რუსული პროპაგანდა, რაც არის საქართველოს უახლესი ისტორიის რუსულად გადაწერის მცდელობა, რაც შედის მხოლოდ და მხოლოდ პუტინის რუსეთის ინტერესებში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი 26 ოქტომბერს გააკეთებს არჩევანს, რომლითაც დავიბრუნებთ ხელისუფლებას, რომელიც ქართულ ინტერესზე იქნება მორგებული და კვლავ ამით დავიბრუნებთ მათ შორის ჩვენს ეროვნულ ღირსებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ივანიშვილის ხელისუფლების მხრიდან ისტორიის რუსულად გადაწერის მცდელობა, მათ შორის თარიღების მანიპულირების თუ ცრულ პროპაგანდის წარმოების მიზნით, არის საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ და წინააღმდეგება მათ შორის სამართლებრივ დასკვნებს უმაღლესი საერთაშორისო ტრიბუნალებიდან, იქნება ეს ჰააგა თუ სტრასბურგი. მთელი მსოფლიო თანხმდება, რომ რუსეთი შემოიჭრა საქართველოს ტერიტორიაზე, რომ რუსეთმა დაიწყო არაპროვოცირებელი, გაუმართლებელი, უკანონო სამხედრო მოქმედებები საქართველოს წინააღმდეგ და ამის ეჭქვეშ დაყენება ნებისმიერი პროპაგანდისტული გზავნილების ტირაჟირების მიზნით არის საქართველოს ეროვნული ინტერესების შელახვის მცდელობა. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს საქართველოს ყავს ხელისუფლება, რომელიც ამას ცდილობს ყოველდღიურად, მათ შორის იმ დღეებში, როდესაც ჩვენ ყველა უნდა ვერთიანდებოდეთ იმისთვის, რომ პატივი მილაგოთ დაღუპულ გმირთა ხსოვნას და გავერთიანდეთ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების ირგვლივ. დღეს დავსვით საერთო პროგრამებით აღმოჩენილი არის ბიძინა ივანიშვილის ხონები რუსეთში, ორი სახლი მისის ნაკვეთებით. ეს კიდევ ერთხელ ამაცნობს რა იმას, რომ ბიძინა ივანიშვილს არ გაუწყვეტია რუსეთთან კონტაქტი და პირიქით ის ცდილობს რომ დააგროვოს ხონება. არსებობს ბევრი სხვადასხვა ტიპის მტკიცებულება ივანიშვილის არსებულ კავშირებზე რუსეთის ფედერაციასთან და კონკრეტულად პუტინის უახლოეს გარემოცვასთან. პოლიტიკურ კავშირებთან ერთად ივანიშვილს აქვს ეკონომიკური კავშირები, რაც ცხადყოფს, რატომ არის ივანიშვილის პოლიტიკა რუსეთის ინტერესებზე და არა საქართველოს ევროატლანტიკურ ინტერესებზე მორგებული. დღეს ლუგანის ლაბორატორია ინსტიტუტის შეჭრებულ დაფინანსებას და ასევე საუმეცროებს. პოზიცია ლუგანისანი სადაც ამბობს, რომ ხელისუფლება შეგნებულია და დაშინებით ამბობს და აღიარებს წარმატების ყველა სფეროს. რამდენიმე წუთი ნაშრომს პრეზიდენტზე მან თქვა, რომ მისთვის გაუგებარია ჯარს და ლუგანს რატომ უნდა შეუჭერდეს დაფინანსება, როდესაც ქვეყნის და სახელმწიფოს დამთავრების დასჯები და დამოუკიდებელ ინსტიტუტებს. ეს ვინ თქვა ბოდიში? და შეცვლილია მისი რიტორიკა ბუშის
Amerikis შეერთებულ შტატებს უწევს დახმარების შეჩერება, მაშინ როდესაც 6.2 მილიარდი დოლარი აქვს ამერიკას გამოყოფილი საქართველოს მოქალაქეების საკეთილდღეოდ ჩვენი მეგობრობის მანძილზე დღეს, იმიტომ რომ ხელისუფლება განკარგავს ამ საბიუჯეტო სახსრებს და ხელისუფლების პრორუსული და ანტიდემოკრატიული ნაბიჯების გამო, რომელიც ძირს უთხრის ქართულ დემოკრატიას და უპირისპირდება ქართულ ხალხს, ამერიკის შეერთებულ შტატებს უწევს აღნიშნული ფინანსური დახმარების შეჩერება. დახმარების აღდგენის და გაზრდის ერთადერთი შანსი გვაქვს ცვლილებებში, რომელიც ჩვენი ერთიანობით 26 ოქტომბერს უნდა მოვიტანოთ. დღეს ლელოს საარჩევნო პროგრამის პრეზიდენტია ქონდა და როგორ შეხვდებით? ლელოს? არ მინახავს ფერს. და ზოგადად რა შეგვიძლია მას? ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის შანსებს და პერსპექტივას და მხარდაჭერას განსაზღვრავს ქართველი ხალხი. ამისთვის არსებობს დემოკრატიული არჩევნები. ჩვენთვის მთავარია, რომ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ აირჩევს ერთიანობას და არა დანაწევრებას, აირჩევს ევროპას და არა რუსეთს, აირჩევს კეთილდღეობას და არა ივანიშვილის მოტანილ სიღარიბეს. ეს არის მთავარი, რომ საქართველოს მოქალაქეს ჰქონდეს ინფორმირებული არჩევანი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ჩვენ პარტიებმა ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ქართველი ხალხის დემოკრატიული არჩევანი. მადლობა. ქართული ქართის გარშემო გაერთიანებული პარტიების შეთანხმება ჩამოყალიბდა თორე ტექნიკურ თავის შემადგენლობაზე, რადგან როგორც საუზურებით უმა რამდენიმე ინციდენტი და პარტიები ჯერ კიდევ ჭიდაობენ ამ საკითხში. სალომე ზურაბიშვილმა თქვა ეს ამგვარი ფორმულირებით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს უმთავრესი ამოცანა ერთიანობისთვის, ნაციონალური მოძრაობისთვის არის არჩევნების მოგება დემოკრატიულ ოპოზიციასთან ერთად, იმისთვის რომ ივანიშვილის ოლიგარქიული ანტიდასავლური ხელისუფლება, რომელიც დღითიდღე აღარიბებს ქართულ ხალხს, შევცვალოთ კოალიციური პროდასავლური მთავრობით, რომელიც იმუშავებს ქართველი ხალხის ინტერესში და ჩვენს ქვეყანას შეიყვანს ევროკავშირში. ეს არის გენერალური ამოცანა, ეს არის მთავარი მიზანი, ხოლო არჩევნების შემდეგ დარწმუნებული ვარ პოლიტიკური დიალოგის ფარგლებში კონსენსუსზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული მთავრობასთან დაკავშირებით.